Dimitri Samkharadze sakutar tavs otsnebis jariskats rom uzodebs otsnebis qvelaze shavi sakmeebis shemsrulebeli deputatia is martveli partiis regionuli taumjdomaria usitqo dasrulebs partiis davalebebs da soret is martavs sizghis kampanias kveqnis svadasva kutkheshi asetive sizulvilisa da mukharis shemtsveli iqo misi posti rusuli kanonis gatsovis shemdeg Raganat Lebaus deputats, Orietas Tormetals, Helisuplebis Chesulisas, Utstatermetis Lisicodam Holod, Scraclassis Ganat Leba Conda, Amidom, Utstatametis Lisasakshi, Sazogadobrivic College, Orienti Ridam Taura, Rotsamas deputatis mandati dashirda college diplomi Arasak Marisia, Vuchindaris Gamots, Sam Haradzem, Rusetis Academy, Saham Tiposam Sahurisada, Martuis Sartashoriso University, Chichabara Romelitz, Orietas Teuxmetals Dam Taura, Irguavaromis Umagles Sasaulables, Accreditatia Argachniet. Amas ხელი არ შეუშლია რუსეთიდან დაბრუნებისთანავე ქართული ოცნების დეპუტატი გამხდარიყო. Არც ცოდნით გამოიჩნევა, არც ინტელექტით, ერთადერთი რაც მას ახასიათებს არის უხამს ლექსიკა და ღია დამოკიდებულებები, გაცხადებული პოზიციები თუ რა უნდა ამ ქვეყანაში ქართულ ოცნებას. Ის არის ერთადერთი დეპუტატი, რომელმაც რუსულ კანონს მეორე მოსმენაზეც დაუჭირა მხარი. Ამით ყველაფერი არის ნათქვამი. ხალხის მაგინებელი დიტო სამხარაძე ოცნების ტროლბოტებისა და ზონდერჯგუფების მთავარი მმართველია. ის ოცნების თითქმის ყველა დეპუტატისგან იმით გამოირჩევა, რომ მოწინააღმდეგეებს მუდმივად შეურაცხყოფელად მოიხსენიებს და არც მათ გინებას უკადრისობს. Უფრო მეტიც, მას შეუძლია მძიმე მდგომარეობაში მყოფი მესამე პრეზიდენტის გინება. Ამ ყველაფრის მობილური ტელეფონით გადაღება და შექების მიზნით სოციალურ ქსელში სიზღის შემცველი ვიდეოს ატვირთვა. Депутати, ოცნებაში კონტრაქციების მთავარი დამგეგმავია. Დიტო სამხარაძეა ის ვისი ორგანიზებითაც ცოცხების აქციები ეწყობოდა. ოცნების ზიზღისენის მთავარი იდეოლოგი ამ აქციებში საჯარო მოხელეებს იყენებდა. გავრცელებული ინფორმაციით სამხარაძეა პირი, რომელიც რეგიონებში ნაციონალური მოძრაობის ოფისების დარბევის უკან იდგა. Რა დროსაც მისი დანაშაულის ჩამდენი მხარდამჭერები მისი ლექსიკის გამოყენებას არ ერიდებოდნენ. კონტრაქციები კარგად ორგანიზებული და შავი ფულით დაფინანსებული კამპანიებია. საკანონმდებლო ორგანოში ბოროტებისა და ზიზღის მთავარი იდეოლოგი საქმიანობის ყოველ ერთ წელში ხალხის ჯიბიდან 50,000 ლარზე მეტს იღებს, თუმცა წინამოწვევის პარლამენტში 2016-დან 2019 წლის ჩათვლით არც ერთი განცხადება არ გაუკეთებია. ის ხშირად აცდენდა პარლამენტს. სხდომების არასაპატიო გაცდენების გამო დაჯარიმდა ჯამში 5,654 ლარით. არცერთ საქართველოს მოქალაქეს არანაირი სიკეთე არ მიუღია მისი საქმიანობით პარლამენტში. ეს ადამიანი პარლამენტში საქმიანობის დროს ყოველთვის იყო სიძულვილის და ძალადობის სიმბოლო. ანუ ამ ადამიანს ფულს ვუხდით, იმიტომ რომ ჩვენ გვლანძღოს, გვაგინოს, დაგვემუქროს, დაემუქროს და დაგვემუქროს ჩვენ, დაემუქროს ჩვენ შვილებს. ხალხის ერთიანობისა და ხმამაღალი პროტესტის ფონზე დიმიტრი სამხარაძე არის ოცნების ერთადერთი დეპუტატი, რომელმაც რუსული კანონის მეორე განხილვისას თითი ისევ მწვანე ღილაკს დააჭირა, თუმცა მოგვიანებით განმარტა, რომ ეს პრინციპულობის გამო არ მომხდარა, უბრალოდ შეეშალა. დამოკიდებულება ჩვენთან ლაპარაკი მეზარება. და ვისთან არ გეზარება? თქვენი უფლებამოსილების შესახებ რა გსმენიათ? მათ შორის ვალდებულება გაქვთ მე მიპასუხოთ.